ვერ ეწევიან, ვერ ჩქარ. Opa! ეს პატარა გამხელებს იჭებს. ეს პატარა. შენ ხელა ჯოხი არ არის და პედაგოგი და სამ. დიახა. აუ. თავში ამდენ გრამიანები. Sajere samoutudo. Agaucho, armi, Haushi ar gamomdro. Kocsa magda. Oda. Ani, agora. One is what the more Akatsi do sadras. Orgazova. Mas ბევრი ამოვა. Wow.
ორჯერ წამოვიყვანე და გაძვირე. რაღაც გამოყვანილი ჯიშია, როგორც cross თევზაობა. Ლიო cross თევზაობა. არც მოიზრო ვიდეო მეზარება მოყვანა. ჯიგარო. ამიტეხოს. ატეხოს ვე. ხო, წეღანაც მასეთი მოვიდა, რაღაცა საშუალო ფერი. Magrateli na uitri. Aldiareviti ჩვენები. აუ იმაში მე ხავშია. მამოგვი. აუ ძალიან თაჰა ეცა кай დაიწვი. Das Schlange, den Chile. Ah, batarali. Batarali. Pizza tevzaova batara. Am batara ara nara. Sapanatsıldı. Odış. Oh.